მაგის თანები მე ანუ ხარ მაგას გადავიდეს ვალო მოდი გავშალოთ ერთად რა ა კარგია ბრატ არა სამაგისო გავშლი ნო ნო იუ ლაიქ დის სულარა სულარა არ ვოკი იყო საგრეჟი იუ ჩართული ხო იუ ლიტლ ვეით იუ გო ઇટ્સ ઓકે રાઈટ યે იუ ઓકે იუ ვილ ჰევ გრეიტ ფლაი მე ხვდია ჩვენ წინ რო იყვე რო მაგრა გეხარ დაბურს აბა ქვეყნია ჩვენი რა რა გაიცეთ ვალო სტოპები როგორა ნაი აბა რანგია რანგია ოშკალ კატი ვა ვაუ ვაუ ო მაი გოდ ვერ სო ჰაი აპ Yeah, it's comfortable. Yeah. Okay. Yeah.
Okay. He's fine. Don't worry. I'm sorry. Good luck.